გამარჯობათ, მეგობრებო, ეს არის გბგბო, ეს არის არხი და ჩვენ თამაშობთ This Showdowns. მე ვარ გიგი. მოდი დავიწყოთ. ავიჩერთ ჩემ მაგნის ფერ. მოდი ეს იყოს. სამუზა 11 ნომერი. ნახოთ აბა რა შეუნია. დაიწყო. დაილეწა მანქანა, როგორც ხედავთ. მეტაკეთ. მაჯახის ედელზე მესამეზე ვარ 330-ით. გავედით მესამეზე. მოდი შემდეგ გიფოლაც. დაიგივე მანქანა როგორც ხდებით. ახალი გზა. მესამეზე ვარ, როგორც დავეწყე იმის მერე ასე მივდივარ. ისე დავედაგე იმ ადგილას. I
და გავადეთ მეორეზე. აბა ნახონს.